ოშხი არა ვარ. უფრო ავტომატი და აი ეგეთი რაღაცები მეხერხება. მოდი ვესწავლოთ, აი ეგ სამიზნია. 10 მეტრის მანძილზე. კიდე პისტოლეტებს ისე ხოლმე ძალიან ეგეთი. არც ხო აი. მოდი ჯერ გამოვიღებ და კიდე ერთხელ ვიტყვი. ერგონომიურად არის ძალიან კარგი რა. ხელში ჯდება აი ძალიან მაგრა და კიდე რა მომწონს. ზოგიერთი იარაღს იმის გამო რომ დაამსუბუქონ თვითონ კონსტრუქცია. უფრო ებრაულ იარაღებზე მინახე, ხა კი არ ვაბაძებ მაგათ, მაგრამ ებრაელი ჭკვიანი ხალხია და რაღაც რკინის ეკონომიას აკეთებენ, ამიტომ აი ეს არის თხელი იმათ იარაღზე. აი განხილვები მაქვს, შეგიძლიათ ნახოთ. ამას აქვს არც ძალიან დიდი, როგორც გერმანულებს აქვს, ან ამერიკულებს, არც პატარა, აი ზუსტად რომ კარგი ისა აქვს, რა ქვია. კაი, მოდი ვესწავლოთ. და ვნახოთ როგორ მოვარტყავ. მოვარტყავ რა. იარაღი სულაც მომორჩება. გამოიღე დარწმუნე შიგ არ არის. მერე ჩაიხედეთ აი ამაში. თუ დღე არის ვიზუალურად დარწმუნდით რომ არ არის, თუ ბნელა და რაღაცა.